განათლების სამინისტრომ ხელნაწერთ აერონული ცენტრის დირექტორის პოსტზე ვაკანსია გამოაცხადა. ამის შესახებ თავად გუბა კუდავასთვის ცნობილი მხოლოდ კონკურსის გამოცხადების შემდეგ გახდა. დღეს ცენტრის თანამშრომლებმა პრესკონფერენცია გამართეს, სადაც განაცხადეს, რომ ამის მიზეზი სამინისტროსა და ცენტრს შორის ბოლო დროს განვითარებული უთანხმოება. ხელნაწერთ აერონული ცენტრი ხელისუფლებისაგან განათლების სამინისტროს გადაწყვეტილებების შეფასებას ითხოვს. შეგახსენებთ, ბოლო დროს ხელნაწერთ აერონულ ცენტრში არსებულ შეუსაბამო და დაბალ ხელფასებთან კავშირებიდან ცენტრის თანამშრომელთა სამუშაო პირობებზე არასამთავრობო ორგანიზაციებმაც გაავრცელეს ინფორმაცია. მე გვაჩნია, რომ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ხისი და შეუსაბამო მიდგომა ეწინააღმდეგება ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის, როგორც ქვეყნის უმნიშვნელოვანესი კულტურული მემკვიდრეობის დამცავი დაწესებულების, საქმიანობის თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის პრინციპს. უნდა ყოფს ცენტრის, როგორც სამეცნიერო კვლევითი დაწესებულების ინტერესებს, არ ყოფს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომელთა უფლებას მონაწილეობა მიიღონ დაწესებულებისთვის მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტაში. ასეთი მიმართვით ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის სრული შემადგენლობა დღეს მას შემდეგ შეიკრიბა, რაც მათთვის ცნობილი გახდა, რომ ცენტრის დირექტორის პოსტი ვაკანტურია და განათლების სამინისტრომ ბუბა კუდავას ადგილზე უკვე კონკურსით გამოაცხადა. თანამშრომლები ამ ფაქტს სამინისტროსა და ცენტრს შორის ბოლოდროინდელი უთანხმოებით ხსნიან, რომელიც ხელნაწერთა ცენტრის სამომავლო ადგილსამყოფელს არაადეკვატურად მცირე ბიუჯეტსა და თანამშრომელთა დაბალ ანაზღაურებას უკავშირდება. წლების განმავლობაში სპეციალისტები, არქიტექტორები, განათლებული ხალხი აკეთებდნენ აი ამის ახალ პროექტებს, მაგრამ ვინაიდან მათ არ იცოდნენ ჩვენი დაწესებულების სპეციფიკა, არც ერთი ეს პროექტი საბოლოოდ არ დამტკიცდა. თუ არის დგას საკითხი იმისა, რომ რაღაცა გაუმჯობესება უნდა იყოს, ხელნაწერთა ინსტიტუტის თანამშრომლებმა პირველმა უნდა ნახონ ეს. კონკურსი 2011 წლამდე ცენტრი, განაცხადა ეროვნული ცენტრი და საერთო სამეცნიერო ორგანიზაციები თავის ხელმძღვანელ ორგანოებს ირჩევდა თვითონ. ეს არის სწორი ფორმა. 2011 წელს შეიცვალა ეს ნორმა და ეს იყო სწორედ არადემოკრატიული და ეს ხარვეზე არის გამოსასწორებელი. 2011 წლიდან მოყოლებული, თქვათ, აი ამ გართულებული ურთიერთობის ფონზე რომ ხდება კონკურსის გამოცხადება, ეს არის გარკვეულწილად დამაეჭვებელი. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დირექტორის პოსტზე კონკურსი ორი დღის წინ გამოცხადდა. თავადმოქმედმა დირექტორმა ამის შესახებ სპეციალურ საიტზე განთავსებული განცხადებიდან შეიტყო. ბუბა კუდავა ამბობს, რომ განათლების სამინისტრო მის წინააღმდეგ მიზან მიმართულად მოქმედებს და უწყებას ამ თანამდებობაზე სასურველი მართველი სჭირდება. ერთი თვალისწინებია, რომ კოლექტივი ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის წინაშე მდგარი პრობლემების საკითხში არის სრულიად ერთიანი. ჩვენთვის ძალიან პრინციპულ საკითხებში, ეს პრინციპული საკითხებია კოლექციის ერთიანობა, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის შემდგომი განვითარება, ჩვენი ტერიტორიის საკითხი, ასევე ჩვენი ავტონომიურობა. არ შეიძლება ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის წინაშე მდგარ საკითხებზე კაბინეტებში ჩვენგან მალულად იკრიბებოდნენ და ჩვენ საერთოდ საქმის კურსშიც არ გვაყენებდნენ. თამარ სანიკიძე კი უთანხმოების სულ სხვა მიზეზებს ასახელებს და აცხადებს, რომ სამინისტროს ხელშეწყობის მიუხედავად ბუბა კუდავა ცენტრის ხელმძღვანელობას თავს ვერ ართმევდა. მისი ბოლოდროინდელი აქტიურობა კი აუდიტის სამსახურის მიერ ცენტრში ჩატარებულ იმ შემოწმებას ეხება, რომლის შედეგებიც სანიკიძის თქმით საკმაოდ მძიმე იქნება. ელემენტარული პირობები, კლიმატური პირობები, უსაფრთხოების პირობები, არაფერი მოგვარებული მას არ ქონდა მანამდე, სანამ ჩვენ არ ჩავეხედეთ ამ საქმეში და არ დავიწყეთ ამის მოგვარება. დაამონტაჟეთ იქ კლიმატკონტროლიც, გამოცხადებული არის ტენდერი ელექტროგაყვანილობის შესაცვლელად, უსაფრთხოების ნორმების დასაცავად და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის სხვა თუ არაფერი თითის გაშვერა აბსოლუტურად სხვა მიმართულებით. განათლების მინისტრმა კომენტარი ხელნაწერთა ცენტრის თანამშრომელთათვის დანამატების გაცემის აკრძალვაზეც გააკეთა. თამარ სანიკიძის თქმით, ამის მიზეზი ის გახდა, რომ ბუბა კუდავა დანამატებს პრივილეგირებულ თანამშრომლებზე გასცემდა. რაც შეეხება მცირე ხელფასებს, მისი თქმით, საბიუჯეტო და გრანტებით მოზიდული თანხების შედეგად დირექტორის ხელფასი 450-ზე გაცილებით მეტია. საბიუჯეტო და არასაბიუჯეტო სახსრების, ასე ვთქვათ, ნაერთ განაცემებს ჩვენ თუ შევხედავთ, ვნახავთ, რომ იქ მაგალითად
დირექტორის ხელფასი, რომელსაც თვითონ ამბობს, რომ 450 ლარზე მუშაობს, არის საშუალოდ 3500 ლარი. ის ვაძმოსილი მეცნიერ თანამშრომლები, რომელიც პირიქით უნდა ყავდეს მას ძალიან დაფასებული, მათზე არ არის, ან არის მიზერული, ან საერთოდ არ არის განაცემები. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს პასუხისგებლობა მან უნდა აიღოს თავის თავზე და არსებული მდგომარეობა უნდა გამოასწოროს. თუ ვერ ასწორებს, ამას გავაკეთებთ ჩვენ მისი დახმარებით ან მის გარეშე. ბუბა კუდავა კი ერწმუნება, რომ ცენტრისთვის გამოყოფილი მცირე ბიუჯეტით არსებული პრობლემების მოგვარება შეუძლებელია და სამინისტროს არაერთი შეტყობინება სწორედ ბიუჯეტის გაზრდის მიზნით არაერთხელ გაუგზავნა. წლების განმავლობაში ჩვენ ვსვავდით ჩვენს წინაშე მდგარ სასიცოცხლო პრობლემებს. თუ ასე გული შეტყიოდათ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრზე, წლების განმავლობაში შეიძლებოდა ამ პრობლემების მოგვარება. მათ შორის ერთს გეტყვით, ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს დღეს აქვს ჩვენი სახელმწიფოს ინტერესებისთვის და შესაძლებლობებისთვის სრულიად შეუსაბამო არაადეკვატური სახელმწიფო ბიუჯეტი. და ამ არაადეკვატური სახელმწიფო ბიუჯეტში საერთოდ არსებობა და მართველობა როგორ ხერხდებოდა, ეს უფრო საინტერესოა. მიიღებს თუ არა სამინისტროს მიერ გამოცხადებულ კონკურსში მონაწილეობას ხელნაწერთა ცენტრის მოქმედი დირექტორი ჯერჯერობით არ ამბობს. ბუბა კუდავას განაცხადის გასაკეთებლად ვადა ერთი კვირა აქვს. ცენტრში ჩატარებული შემოწმების შედეგებით ცნობილი სწორედ მომდევნო კვირას გახდება.